ძალიან რთულია ლაპარაკი იმასთან, ვინც არ გისმენს ან არ ესმის. და შეუძლებელია ლაპარაკი იმათან, ვინც უკანონო დავალებას ასრულებს. და უკანონო დავალებების შემსრულებლებთან რატომ არის ისიც შეუძლებელი ლაპარაკი? იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ უკანონო დავალებას ასრულებენ. იმიტომ რომ ხილებულიან, იციან, რომ ხილებული არიან უკანონო დავალების შესრულებაში და ეს იწვევს მათში აგრესიას. ეს იწვევს მათში ზღვარ გადაჭარბებულ შეურაცხყოფებს პრეზიდენტთან მიმართებაში, ახალგაზრდებთან მიმართებაში და ყველასთან მიმართებაში, ვინც მათ ამ ხელს უკანონობაში. 8 აპრილიდან 28 მაისამდე თვესაც და 20 დღეში თქვენ მოახერხეთ და წყალში გადაყარეთ საქართველოს 30 წლიანი შრომა თავისუფალი და დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის. დღეს თქვენ ამას აკეთებთ. თქვენ ამ დარბაზში ღილაკის მიჭერის უფლება გაქვთ და როდესაც დაძლევთ პრეზიდენტის ვეტოს, მაშინ იფიქრეთ იმაზე, თუ რა იქნება ხვალ, თუ ვინ იქნება თითოეული თქვენგანი ხვალ და როგორი იქნება მათი სახელი და გვარი ჩვენი ქვეყნის უახლოეს მომავალში და არა მხოლოდ უახლესში. მაგრამ მე მჯერა დღეს აქედან რო გახვალთ და დავალებას რო შეასრულებთ, სახში რო მიხვალთ, ყველანი იქნებით ძალიან ცუდად. ცუდად იქნებით არა მარტო ხვალ და ამახამ, არამედ მთელი ცხოვრების განმავლობაში. იმიტომ რომ არ გესმით არც ახალგაზრდების ხმა, არც პარტნიორების ხმა, არც მეგობრების ხმა, არც დედების, არც შვილების, არავის ხმა არ გესმით. და იცით რომ უკანონო დავალებას ასრულებთ თითოეული თქვენგანი დღეს. და მე მჯერა და იმსახურებთ იმას, რომ მთელი ცხოვრება იყოთ ცუდად.